როგორ ფიქრობთ, რა ხდება სიცოცხლის შემდეგ? არ ვიცი. ჩემი აზრით არაფერი. ანუ მერე პროსტა არ ვიცი. თქვენ? არ თქვენ. და როგორ გგონიათ? არავინ არ ვიცით რა ხდება, ეს ლოგიკურია, მაგრამ თქვენ როგორი მოსაზრება გაქვთ? აი, სანამ დაიბადები, აი იგივე ალბათ. რა ვიცი. ესე იგი სამოთხის და ჯოჯოხეთის არ გჯერათ? არა. მე სამოთხის მჯერა, ჩემი აზრით ღმერთთან დაახლოებული თუ ხარ, ნუ ღმერთის გადასაწყვეტია სად მოხვდები, მაგრამ დაახლოებული თუ ხარ, სამოთხეში სავარაუდოდ მოხვდები, მაგრამ ეგ არავინ არ იცის. მხოლოდ სამოთხის გჯერათ? ჯოჯოხეთის, მაგრამ მაგ ყველაფერს ღმერთი ირჩევს. ესე იგი რელიგიურ მოსაზრებას ემხრობით? კი. თქვენ მეცნიერულს? როგორ? თქვენ მეცნიერულ მოსაზრებას, რომ სიცოცხლის შემდეგ არაფერი არ ხდება. ხო. სიგარეტის მოწევით ცხოვრების 20 წელიწადს კარგავ. კანი 10 წლით უფრო ასაკოვნად გამოიყურება და სიცოცხლის ხანგრძლივობაც 10 წლით მცირდება. ანუ შეგეძლო 10 წლით მეტი გეცოცხლა, ხვდები? რაღაც უნდა შეცვალო. აპდეითის დროა.